ქრისტიმ დღეს გადაწყვიტა, რომ მე უნდა ვასწავლო ქრისტის ტარება. არ ვიცი რატო გადაწყვიტა, რომ ჩემი ნერვების პატრონთან ესწავლა ტარება, მაგრამ ვნახოთ ეხლა რა გამოგვივა. ქრისტი, რა მე მეკუთვნის სმარტი ვიმსახურებ და ეხლა განახებთ რა კარგად ვატარებ მანქანას. რაიმე, კარგი, დავიწყოთ. პირველი რა უნდა ქნა, ქრისტი? პირველი აუცილებლად ღვედი უნდა გავიკეთო. კაი, გავიკეთოთ ღვედი. შემდეგი. შემდეგი, ესე იგი, იქ რომელია ეს ტორმოზი და რომელია გაზი? ქრისტი, აი მართლა გეუბნები, ნებისმიერი ადამიანი, აი დედამიწის ზურგზე რო გავაჩეროთ, ბავშვიც რო გავაჩეროთ, იმანაც იცის ტორმოზი რომელია და გაზი რომელია. შენ როგორ არ იცი? მარცხენა არის გაზი და მარჯვენა ტორმოზი. კომენტარებში აწერეთ მართალია თუ არა. კაი, ეგრეა. ვთქვათ ეგრეა, დავიწყოთ. ეს ჩაუშვა? ჩაუშვი. ჩაუშვი? არ მიდის. ანუ რამე ხო არ დაგავიწყდა? დაქოქილი არ არის? დაქოქილი არის. დაგეხმარები ამაში, რა დაგავიწყდა? აა, ნეიტრალურად უნდა ვიაროთ ეხლა. ანუ ნეიტრალური სიარული რანაირია გოგო, არ გამაგრ რა ნეიტრალურად როგორ უნდა იარო? ჩააგდე დრაივში, დრაივი, დ, დრაივი. არ ვიცი როგორ უნდა ახსნა მეტი. იო, არ მიდის, აი. ტორმოზს დააჭირე. რომელია? შენ ხო თქვი უკვე რომელია ტორმოზ, დააჭირე ტორმოზს. აჰა, დავაჭირე. აბა ეგ გაზიაო. თუ ეს არის ტორმოზი? არ ვიცი, რომელია ტორმოზი, რომელია გაზი? კარგი, დაგეხმარები. მარცხენა არის ტორმოზი, მარჯვენა გაზი. კაი, დავიწყოთ. აჰა. აა. რას აკეთებ გოგო, ნელა და რატო ატორმოზებ? დაძარი. რა გაჩინებ? ეხლა გადახვალ ჩემი მანქანიდან ქრისტი, კიდე ერთხელ ესე დააჭერ ტორმოზს და ჩემი მანქანიდან გადახვალ. დაიცე, მეშვება გაზი და არ უნდა შეგეშალოს, ტორმოზი არის მარცხენა, გაზი არის მარჯვენა. ქრისტი, ჩემს ეთ ოფელი რას აკეთებ ნელა დააჭირეთ და გაზ. რა გაჩინებ გოგო, სასაცილო არის? მანერვიულებ. რას განერვიულებ, არ შეიძლება ეგრე გოგო, დაფიქრდი რომელია დაფიქრდი. აჰა, დავდივარ, დიახ. ნელა დააჭირე ნუ აჭერ ზედმეტად. ღმერთო ჩემო. შენ დაიცე, ღვედი რატო არ გიკეთია გიორგი? კი, ჯერ ერთი შენ უნდა მითხრა რომ მეკეთოს. და არა მე. და მერე კი კიდე კაი ხალხო, კიდე კაი რომ მოვედი ისეთ ადგილას, სადაც პეპელაც კი არ დაფრინავს. ანუ ცოცხალი არაფერი არ არის აქ საერთოდ ქრისტის გარდა. რა გინდა ჩემგან? რატო უფლიანობ გიორგი, რა იყო? რაზე ნერვიულობ? რაზე ნერვიულობ?